გიგა კვინიკაძე ფინალს ჭიდაობს საქართველოს ჩემპიონატზე და მოგების შემთხვევაში, რომელშიც ძალიან დიდი იმედი გვაქვს, ხდება საქართველოს ოთხგზის ჩემპიონი და ისევ გრძელდება გიგას წაუგებელი გამოსვლები. არც ერთი წაგება არა აქვს ამ სპორტსმენს. ყურადღებით, გიგა კვინიკაძე, წითელი კუთხე. აბა ღმერთი შენსკენ. ყურადღებით გიგი, არ იჩქარო. არ იჩქარო, არ იჩქარო. აიყვანე, აიყვანე, აიყვანე. ფეხში, ფეხში ეგრე. მიაწექი, მიაწექი. დაიჭირე ახლა, დაიჭირე, კაი ბიჭი ხარ, გასწორდი, გასწორდი, თავი აწიე ზევით. თავი აწიე ზევით, ხო, აი ესე. გიგი, გასვლას როგორ სწავლობდით, გაიხსენე, ფეხი აიღე, აი ეს ფეხი აიღე. გიგი, მყარა დადექი. გასწორდი, გასწორდი, მტკივნეულზე ეცდება ახლა, ყურადღებით. არ ამუშაო, არ ამუშაო. შეიტანე მუხლი ფეხებს რო გაშლის. არ იჩქარო. ხო, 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 სამკუთხედზე ფრთხილად, სამკუთხედზე ფრთხილად. გიგი, გასწორდი, გასწორდი, სამკუთხედს გიჩალიჩებს, გასწორდი. აი ესე მიაწექი, წელით მიაწექი ახლა, აი ესე, კი, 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 წელი, წელი მიაწექი, მიაწექი. და მერე მუხლი შეიტანე. ხო, მიდი, მიდი. არ იჩქარო. ხო, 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 კი, ბოლომდე, ბოლომდე, წამოდექი ფეხზე, წამოდექი. აი ესე გააგზელე, არ იჩქარო. მარჯვენა ხელი, აი ესე ფეხი აუღე, ფეხი აუღე. всё, გადი, გადი ბოლომდე. არა, არ ქნა მტკივნეული, გადი, აი ესე. გადი ახლა მტკივნეულზე, გადი. გადი, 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 თავის ნელა, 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 ნელა. კაი, გააგზელე. ყურადღებით იცოდე. კარგია. დაიჭირა, დაიჭირა, დაიჭირა. არ იჩქარო, არ იჩქარო, გიგი, დაიჭირე ჯერ. ჩქარო. დრო მორჩა, დრო მე მგონი. გიგა კვინიკაძე, საქართველოს ოთხგზის ჩემპიონი, წაუგებელი სპორტსმენი. გულოცავთ გიგას. 8-0-ია ანგარიში. გიგა, ოთხი გზის საქართველოს ჩემპიონი ხარ, წაუგებელი სპორტსმენი ხარ შენ კარიერაში. აბა გითხარი რამე კაი სიტყვა კამერაზე, რას გვეტყვი? ეს ისტორიაში შევა. მიდი ორი სიტყვით, რამე? რავი, რა. ა? იბრძოლეთ და რავი. მოვიგეთ როგორც ყოველთვის? რამდენს მუგებთ ხოლმე შეჯიბრზე? ყველას. ყველას, კაი ბიჭი ხარ.